Mogli bi vičkom, tvičkom, vičkom, tekla čujem, čo mi eksperimenter s im tamašem ze როგორც ნახე ამ კვირის განმავლობაში და ძალიან კარგი თამაშები იყო ეს ევროპაზე. Ძალიან სასიამოვნო იყო რომ ჩვენი ფეხბურთელი კვარაცხელია მონაწილეობს გმობდა ამ თამაში და ერთ-ერთი საუკეთესო თამაში გვაჩვენა კიდე. Კიდე კარგი ექნება თუ კარგი გასარჩევი თამაში იყო ეს რეალის თამაში ლივერპულთან. Da, nu e clar. Napoli da, a intrat și germanelebis se va întorca în zona. E cu că zan, ca zan cargi cine va tuga varcel, carce vași, pe la mi-u pe funacele obaz. Čempionate goetske va ahla, čueni o zda hutși, ahali am čempionate ce am urtaz, čueni e rumul čempionate icke va picem, sofliu pirolo va napure viact. Ახლა ევროპას უყურებენ, გუნდები კაი ფეხბურთსაც ჩვენებენ და მე მგონი ჩვენც ალბათ კვარაცხელიას გადამკიდია, აგე ყველა ქართველ შეუძლია ვინც თამაშობს ევროპაში, იქით მიიღოს მონაწილეობა და ქართული ფეხბურთი როგორც იყო ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოში, კიდე წინწაწიოს და კიდე რატო არა, ყველაფერი გვაქვს მაგითო, ჩვენ კლიმატიც გაიგვაქვს და სტადიონიც გაიგვაქვს და ბურთიც გაიგვაქვს და რა ვიცი, ბუთას და ჩვენ კიდე თუ რამე შევძლებთ აქედან საგოლებასაც მიცემას ვიცეთ და 25-დან ვერ იქნება კაი გარჩევები, აბა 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 ფეხბურთელებს კარგი ყავს. Ო, ბუთას, კი, ბარუჩარ, ფეხბურთელებს კაი არის და ეს დაამტკიცა ამპლიადამაც. კი ბატონო. როგორც წინა პლიადა მარველაძეების, გიგლაძეების, იმგენის პლიადა ამპლიადას და თუ მოკლედ ფეხბურთი ზეიმოს საქართველოსში მორთა ზეიმოს და მომავალი ხუცილაების გოღოლება რო იცოდე და ბაჭაიძეები. ო, მაგი გვინდა ჩვენი. ო, ო და მაინც რა არის წინ შენთან მარჩა შენთან მიდას. ბიჭო, აინტრახტი და ნაპოლი. ესე იგი, მთელი ჩვენი ცხოვრება იყო საუბარი ასეთი, რომ ბიჭო, მოედანზე თამაშობს 24 კაცია, ხო? 22 კაცი, 22 კაცი თამაშობს და თამაში ის ბოლოსო გამარჯვებულები არიან სულ გერმანელები, ჰა? მოიძახოთ, ხო? ვაივე, რა ვნახე, გერმანელების გამარჯვება, ჰა? ახლა ბოლოს ადევარტად, სოფლიო იყო და ჯან ჩავარდებია. მაინც ჩავარდებია, მაგრამ გერმანული მაინც ფეხბურთი სოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო ფეხბურთია და მაინც თავის სიტყვას იტყვიან გერმანელები. კი. იმიტომ არ შეიძლება ერთზე მეორე ჩავარდა რატოა? აა, ჩავარდა რატოა? კალისტანოვიჩი. არ არიან ეს ფეხბურთელები, რო იყვნენ. აა, მამიულერი და მეკემბაურები არ არიან, ხო არა? მაგრამ ეს სამშობლოა, მაინც გერმანია და ეს გერმანელები რაზე უნდა ჩავარდნენ, მაინც იტყვიან თავის სიტყვას. ინტერნეტში ლიდერებში რა იყო ახლა მანეს ჩემპიონატში? ეხლა ეხლა ბიჭო, მითო კაია რომ როლუდი ვარ სულ მაშა ვარ, კამაჩი ვარ და ისტორია. აი ეხლა აინტერნეტმა ბიჭო, აინტერნეტმა ვითომ გამონახა რომ პარაცხელია როგორ დაიჭირო და მარჯვენა ფლანგიდან კიდე იქ 11 ნომერია, იბიჭის კაია, და აი ესე ფლანგები გადაკეტეს სამი ცენტრალური და ორი კიდე ფლანგური ვით დამცველებით. ესე იგი ხუთი მურთას, ხუთი, აი ეს სამიდან ფლანგები გადაკეტეს ორ ნომერზე და ამაზე გადაკეტეს, როგორ იცი რომ აი იქ დამცველები დაუკეტეს და პირველი 10-15 წუთი მიაღწევს ის ჩვენები, აი არისო ისე ადვილად გასვლები და ისინი. მაგრამ მერე ის ვარიანტი რომ კიდე ჩვენმა პენალი ვერ გაიტანა, აი კიდე იყო რაღაცა დაკაკუნება, მაგრამ ისე ეხა სადღაც 10-15 წუთის მერე აი იმან რა ქვია ნაპოლი მაგრად აჯობა ყველაფერში მერე. ნაპოლი მაჩვენა მონოლითური თამაში. ხო და შეკრული თამაში და ორია ტექნიკური თამაში. ხო, მაგრამ თერითაო თელი უბედურება რა არის, იცი ბიჭო, გერმანელებმა უთას, ესე იგი 25, ესე იგი 15 წუთის მერე ფიზიკურად
Stai tot, avea jobes. Așa ori dat o mi-te amasai în Napolis, m-a grădat, i dumneavoastră. Așa le te amasai. Cum m-a grăb. Căci ori, ari, ții, ai, ho, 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 și că de, vitom, ai, ritin ginda, ritin ginda ro, ai, Napoli, tava nahot, ce în pe burs, ce rimas, ritin, ritin arian, cargi. Deci, Gerati, Darbier, Hovatis, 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 Tamaşi Cursul ce s-a întâmplat, pase și de vreme, mi-a stat în spanoli, el mundo de portugal, cam o hurma, oamenii au trăit, am pasit, huicem, nisi, el te tisa, a luat, pe unde el a descoperit, a fost lui, to se mare, a cutit ca axena. Cnelis, mușaoba, ai pe gurta ta mașină, ai spartale batalia, ai pe gurta ta mașină, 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 ai Ara italiurski ara, sagata, holandiul sats, siahleșa mutana. Totul e Celi simtitre Rusia, iti mano, vicio, este igi colectivuri, coari, aca vicio, vascala ubada, ai mara, colectivurat, coela, coela tamasos, este igi, ortam tot Rusia, erti, coaci aca, meores, artmeva, tu ingenva, artven, ingenva arta, voci n-am dege, este erti, comi vardeva, da ori kita gardita, este igi, cau isatre, isatole bazarat, ara, coa, ar, tactica si ajuba. Do, tactica și da, dăm zolași, zolași, silbilși, mutas, ca e starti, concetelași, da, e cu presingși. Da, jari mi-am zis, a crezut, jari, magra, picio, erti chiari, ca e erti, kithusnișani ari, mehutme te cuțe, hoelaze, ca e pe mutele, cu ugdo, ima scanoveri, cita pe uli. Nu, deci cora, altfel. Penalii logeita, da. Ho, magram. Ii custi datoeba? Mare, am zis, dacă te barai, ho. Tamis, care bisken? Ho.
მიდის ბურთით სახით იქით არის. კი. მოწინააღმდეგე და ფიქრობთ ახლა თავის კარებისკენ მიდის. ხო, ხარ გავეკითხო, სად გავეკითხო? ხო, კი ბატონო, ხო. მაგრამ ამან როგორ მოიფიქრა ამ ბავშვმა დატოვა? არანუ სასწაულო ეხა აღდგენებაში უნდა უფრო. არა, სასწაული ბურთი საგოლებასი მიცანდება. არა, არელოდა ამას. საგოლებას, ამ საგოლებას ხო. მოწინააღმდეგე დამცველები ამას არელოდნენ, მიდრო ბუთიც მიდის თავის კარებისკენ. კიდე დაუდა მანამდე პარაცხელია მწართვა ისა იმას და შეყვა იმას. ეს ვარიანტი კიდე გაიგე, ეს ვარიანტი რომ რაღაცა არა მარტო დუეტი, თუ გინდა პარაცხელია და ამ ოსიმენიც გაიგე, ბიჭო რაღაცა ისე ეხსნება ეგი და ისე აძლევს ეგი პას რო ვითომ ბავშვობიდან ერთად არიან აკვინან გაზრდილები. არა, ეს ვარჯიში სამბავია კაცო. ხო, ვარჯიში და ვარდო ვარჯიში არ შეიძლება მაგრამ მერტმა დაჭირდება ამაზრები. და რაღაცა ლაპარაკი თო. სიმენის ხო ყაჭკენ ბიჭია და ხო, ნასტერული, ნასტერო. ხო, აი ვერცერტი ვარჯიში ვერ გააკეთებ. ხო, მე თვა გაჭუხაების თო. როგორც მაგი აკეთებს, რასაც მოედანზე აკეთებს. ხო, ივანოვი წერს, რო სტრეცოვი და ჩვენ თამაშობდით, ხო, ისე ხდებოდი ინტუიციით, რა არ გვივარჯიში. ბატონო, ხო, მაგრამ იმიტომ რომ მე რასაც ბურთაზე ამბობ, ტრენცოვი და ივანოვი იყო, უაღრესად ღმერთიდან ნაჩუბარ ნიჭერებული იყო და მარცხელია და ოსიმენის ოსიმენი და მარცხელი. ეს ორი ერთმანეთს ისე უგებენ, ვაო და ესე იგი, ვითომ გაიგე აგერ, ამას ბურთია, ერთი გეხდება აწია, თავი იგიც ყურებს რა, გეხდება ასიკოლ. გაიგე, აი გაიგე, ეს მეკარე. პარაცხელია რომ ჩააწოდა და უსიმენმა ვერ დარტყა, სპალეტი აჩვენეს რომ ასე რა გააკეთაო. ეხლა მეკარე. ყურადღება, დამშველების ყურადღება. მიტომ რომ პარაცხელია ბურთით მიდის თავის კარებისკენ. ხო. ნუ ეხლა იმხელა ყურადღება არა, არც მეკარე, არც დამშველებს. მაგრამ ამან როგორ მოიფიქრა ფასტაული რაღაცა არ მინახეა? კი, არა, მარტო ერთხელ ხო არა ბავში. აგა წამეიგინე რომ შედის ეგ საჯარიმოში თან რაინტრაქტის ფასტაული მოწე გაიტანა ახლა მე. ეს გავსი არ მინახე ახლა ფეხბურთელების მეტი გამინახება. ასე სიზუსტე ხო მიცი გოლის გატანა გავსი არ ვინახია და მოქმედება თავდაცმული ჯერ როგორ დაამუშავა იქ რომ ეს გაეკეთები და იქ რომ ვატყულა ერთის დამწველი იქ ნუ ეხარა ეხლა საჭირო კაშიში ჩვენ თამაშობთ კურსი დატოვება ბევრი იყო და დატოვება სხვა არა ხო დატოვება მაგრამ მაგ ჩვენ უნდა შენახლა ვინმე შეგონა რომ გოლი იქნებოდა არა არა ხო მაგის კაბინეტი თავი გარეთ და მე რომ უცხო ისე დაუტოვა მაგის ხათაშორის ივანოვა ივანოვი ძახოთა რომ მე და იმასო ვიცოდიო გაიგე ამისიო ტრეცუის კუსი დატოებაო და რომ იქონდა ბურთიო, ვიცოდიო რა წეთელში წასულიყავიო და იქიდან გაიგე მე იქნებ და ფეხს თვითონ უტყმსო და კუსი და რა და ბევრი გოლები გამაკო აგერ მოძას სტორი არავით არის ყურადღება დამცველები მაგიდან და მეკარე ხრიდან ყარაცხელიას მიმართ არისო იმიტომ რომ ბურთით კი მიდის თავის კარებისკენ კი ხო მაგრამ მუტაზ ეს ამაშია და ესე იგი ეს ხო და ესე იგი დაბაგებულია ეს ბავშვი მაგრამ ესე იგი ჩვენ შეგვიძლია თქვათ აგერ სამეულ შეგვიძლია თქვათ რომ აი სადღაც მაინც აი ამ წლების მანძილზე აი ტოტალურ ფეხბურთს სიახლე შემოვიდა ამგენიდან ამ წლებიდან შექმნა ეს ამან რომ შეხედე იქო შეგეძლო ტოტალურ ფეხბურთში ბლუჟდაიუში იყავი სადაც გინდა ვიდიხარ და დაზე კრუიფი აგენ უკან ჩამოდიოდა და იქით გაიგე და ამგენმა უკვე პრესინგით მიხჩობით გაიგე და წარტმევა ესე იგი თავის აწევას არ გაძლევენ ორ თავზელაში შემტევი ფეხბურთია არა აი კაც და ახალი თქვა. თქვა, ხო? ხო, თქვა. გუნდი ისეთი გუნდი შეკრა რომ კი. ყველა ერთად
Mi aziară to, rogul și ele vă rog. Asetim acele clase scutuva, uriți nu se ghibire, pierdut tot ce se da, merită acum hutitori. Ce ne ta vă gândiți, mă gândiți? Mă gândiți, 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 da, Bicioc, ulti smagari patroni chas. Cai ge? Sacu ulti smagari patroni chas da. Bicioc mai int, bicioc pirul a tucci, butas. Pirul a tucci. Ce ai arătat pirul? Pirul a tucci, ori toli micaș, bicioc. Ori toli micaș. Mere. Pirul e butina pragava, gavi da. Mere care este pentru douăsta. Tău își băsta. Să jari băsta. Nu două, nu două, nu două bunes. Buti. Cai ge? Mere e kitab care s-a ținut de Marta, mă vor mecare. Da. Sorry, itcuiro, lato, imito tamaši, ci, cave, ni se voi dans. Bicio, de ce? Ruda burti, ja, nu bravo, tu da me e, da e, bicio, e sa dousria, da, me care sa dousria, da, i, ja, i, da, e se i, huara, bicio, am doneze, șipe mi, rașipe mi, da, ge, i, to, tam și da boloși, e ghi mai înțeleg, vreau da, i, ce, da, la mutat, bicio, orive, orive, tam cortua, sa, am cala practica, mi trebuie ce am nospui, am bagi, mara, u, gererti, și roi zahi, u can pasio, ca e arau, u can pasi, arau, dobure, pasida, am cumiani, cu tu, rața, e ok, da, ustria, da, pe gida, ca e gida, e gida, da, gida, se zgoli, e amitom, amitom, ma, gram, ca la didin, mișuloba, cu ke amas, mara, ce oritno, zige, oritno, zige, da, mere, hutsva, mere, pilota, și hutsva, ce nu e, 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 mi tamașa magrițe, Modrić Madeira, Benzema, brațe. Ara ca să îți tamașe. Madeira și el erau, cel de secundă era. Di Stefano. Am crezut Di Stefano, Gento, es Raimon Copa, Zidane. Da, cargi tu neli, cargi președinte, cauta, nu nu ți se spune da, ce mai crema, es neta, sapciu, nu le vas mai tradiție, nu te da. A tamașe men, am ești. O mara, e, rai, rai, ți merită. Ara ri ase Mano, romul la paragon. Orit nori, la to agenda, mașin, la magedi. Orit, nu e ca, mi-te rome, ce mi-i zahe, rome? La to agenda, la to agenda. Prosio, mi-te rome, în Liverpool, mat, mere, dai, o ragate, mi-te da, ara, ria, se, o mare, da, rici, muta, zahla, efiki, aro. E ca mașa, ima, sami, sami, se, mi-te rome, la to agenda, mare, butica, harge, როცა მომის ვინე ბევრად გავადვილა ლივერპულს კიდო თამაში და გოლი რო გამიდო რომ 2-0 მოაგე თელი გუნდი მიდი შეტევაში ხო ტრანტაზე უნდა ეთამაშა ხო და დაიჭირე ერთი ორჯერ სამჯერ დაიჭირე აქეთ მესამე შეუდებდი კიდე არა რო მოჭედე ხო მაგრამ რაიყო ბიჭო მერე მაგ მაგას გეუნები ზუსტად რა აი ამიტომ მივდივართ იმაზე რომ ძმაო მივდივართ იმაზე რომ აი ძან იგი ისეთი ლივერპულის ძნელი ერთ-ერთი საუკეთესო ხო ვითომ გაიგე გერმან გერმანელი და ხო ისეთი ერთ-ერთი საუკეთესოა და სულ კაი გუნდები ატამაშებს ატამაშებს და ბიჭო მერე აგერ რო იძახის ჯერ ერთი 2-0 აგენდა და ანჩელოტი მაქიდან გაიგე ისეთი ლოზუნგები გესროლავო იძახია მერე აი მაშინ პეპერერიზე გაიგე მერეც კი არა ისეთი ლოზუნგები გესროლავო რომ ბიჭო უცბად ბახტა 2-2 კავხადეთ ma guardi, să tămâșe drogari, pe fundi, să tămâșe da. Cât am de tisat pe multe jaiți, peste, când cât am de dăsem, da, îi grinare, tisat, îi romel. Oh, e clar, nu e clar, e ce?
Uitați cum ți-a luat, că ni se bine. Ara, ara, ia, ia, că șe cădă, doi. Dam țoile pe mă. Mai vei, mațcă, mai mart, mațcă na pulangi, la Raguari, ai că brazilian, uite. Vinicius, ăta ce-au cădă să vadă la ora, el mă să fie pe guci. Ara, ara, ce, oi, tu mi ce. Ori gol, ori gol, la gata ăita. Ori să nu, ți-ai fără, lidă tu mă. Unde ce-am zărit, nu dați-o. Nu, ara, lasă pe lui, iată, concetează să dă, chine unde și e, nu, ichi. Ara, ara, magis, magis, țamaliți, ancelotii să ac, ca e, etchoba, roșevide, mere hobie, titona, ce ca e, roșevide, nic, ca e, iseti, darige, babocțao, ca e, ro, vite, a, mai insa. Mere samito. Mere, scuze, nu, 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 Ancelotti ერთი გაერავეთ რა რომ ჩვენო ბოლო თამაშებიო კაიგე ასეო ვითომ ვიწყებდი ცოტა და რა ყველა მევიგეთ კაიგე ვითომ მაგრამ ანჩელოტი ვიშიძავ გქონო აი რაღაცა მუხდა რა რაღაცა მოხდა ბუდერებმა რაღაც გააკეთეს ნუ არა რა იმან მაგა მაცხლაკრაი მაგრამ მოუგო მე მგონი მაინც კალისტატოვიჩის არ იყოს რომ იმან ჩვენმა ხუჭი ამ ტრენერობა დაიწყო. Ხო და დაცვას მიხედავ რა. სანამ არ მიხედავ დაცვას ხო? ასე დღეში იგნებიე. ორი დოზა წეიმარები. სამი ა? ორი დოზა იგებდა. ხო. ხო გაწააგო ასე იგი. ორი დროს რო იგებ. უნდა ის გუნდი Авантураде цамова, ну, шетевачи цамова. Ехла смалети. Дате ки укан ар. Арга месаме шеарне. Манучас, палати запара хлебаш. Ჩვენთან სათამაშო გვაქვს და უფრო ფრთხილად უნდა ვიყოთ რა. Oh, ce noi ce ceva? Ho, a, ce ți-a făcut? Și n-a zăvat, mă rog, n-a zăvat cu tine. Ho, da, cu ce noi suntem aici? Campionate, ce ni? Da, mută, rar, ce? Ara, ce ne ca? Ho, pe la noi era. Ara, pe la noi era Aha, i-a zis, așa e atu, visia. Ce ni pe putele, vid, țasulia, europași. Gai ge, pe la gamocheni la tarie, nici tap tap și clubești. Gai ge, nanciia. Ho, pe la ca, ese, caracelia, vatra, titon gundit pirul la gilzia, da, meti salapara cu agda, meti isac, magra. Iki, din țarie, mice, mi ta suri, ce nebi, ho, ho, gai budem și arien, gai ma și arien, da, tu, mei domne beda, tu da de betaus, urda, nakrev și ag, ceamovle, da, gai tamașu acuine, ho, Mă mgoni, ce ni se șemă materiale, te ditve burzda, vikne bit sa ama, ho, a? Mă macurebeli, stadiu ze inglista, ho, macurebeli, cartul, ce buta, arapă, da, arapă, ho, amara, buta, ce ni ce? Eclat, stadiu, mi ori gundi tamașo, ho, iubă, scurta, e zile imate, da, ჩვენი ფეხბურთის ცალკე სალაპარაკოა ვინ ვიყავით რა ვიყავით რას ვაკეთებდით
Că e, agă vzivat sami pe multe. Că e, sami pe multe li. Hoela, ara, hoela, magaliti vat, hoalindeli pe multe. Ogot, cvenț, agă, agă, multazi, multazi, sa, am ispirule situa, sat kmelino. Cvenț, beuri, angeriz, am izgat, agă buni, agă buni, cada tanili, am izgordit rota mașoldi, rice și lui, ca, ia, bă, e, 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 Hai, e, e greu, e greu, ho, galetul, magaz galbedi, di, vin mes, ho, uca asimieta, ha, necares, ho, ho, da, agri, și ani galbi bine, m-am ucenat, da, tot din liderii galbi, șoa mă uita și da, capit nu va și da, patios nu va și da, ce sire va și. Hai, e, ho, da, e, ha, uca nu a zlevel, nu, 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 necares, ho, o, usvine, ha, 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 Metares. Guerdeze, mi-a dat roșet, stai, metare, boli, ari, creva, creva, cu tot, cu tot. E sunt da, trenul m-a usat. Am văzut, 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 am Gai gerot, mau, tu ginda drobel murci. Iho, ce dinebași, aba gvačine, da rogori, čempionat. O, aba tori, aba. Ai, kemiauli tamashia, pirolive tamashi, gori da Tbilisi Dinamo. Gai ge, gori kai, khartuli gundi, zori kai gundi tamashobs da. A, amdeni practicula, degla, asta ce nager ima vihilat, ho, magenic cu arceve, ca zo da, ratu aru da ihon, imis magaliti, a, napolis magaliti, trenere mac, murtaz da, bice mac, a, e, hoela cin, hoela ukan, hoela cartvala, hoela mșetela, da, e, da, da, ne brzoli suli, ali stratom, ce noi da hodim, ino li mai ne brzoli suli, da, e, vaș cațuri, ne brzoli. Ezo, ide raunda, ne barta pe muti, rode sa vizi, zvarge și barce dumda, ai o anda, ce ne risca. Mara, mag, tema rasia, ai magi, ai bușe miro, gadian, gadian, dimaze, tamase, da bușe miro, hel și ucirat, cu gubi, trolodia, ca imati, sahes, roșehe, da, e, ic, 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 Adzileve, narcotics, i tamașe, cino, ovșe, pe muti, da, ameri și harulit modian, ovșe, biga, e da, rari, ci, ertim hriv, da, ertim hriv, ahla, kide, am telefonul de mat, tu ghida, pe urmă si stau, am telefonul de magram, mai tu pe multe smagri, da, te că eu mă usure, e mașini, e mașini, mașini, sunt doar, nu, da, nu, da, amitom, amitom, rari, ci, Beuri, beuri ca și tu gina pe multi. Ca e, magari te caută avem cu alți scheliați. O, da, avem cu ce e, da. Ah, evit, magis, sportul lui, scorebis, canoneps. A? A? O istorie, mult am spus, da, ce tu tamașul, tu, am de impuls să nu-ți dai nimic, chiar un colodit, Tbilisi Dinamo mai ca, zic, am de ce vii ce am dit, imi tu cauți pe dnie. Oh, hoi, cu asta, da, da, Mertis Halubit, Kidekai, Madloba, im ce smeles, Hvelam Beurișa Meitana, Utaz, ce în Abdeloba și scazul, Eurica e goasta la im, Tatskemuli, Jordani Adan, Tantaurebuli, Bolos, Ahakacant. Oh, oh, da, amitom, amitom. Amitom, eha, me, magalita, vinde, ro, asia, tu isia, gulita, sulit, mai ce mai întâi din nou îți bară și... Gaze, ia la... Mă rog și gău, da, gvinda, gvinda, o, da, gvinda, aca, atunci, la vara gheru, ara, da, Tbilisi Dinamo, te-li, zonii s-au dat caușeri, da, te-li Europa-ți bară și gău, iți ia, o, iți ia, e ce ni, caulele e tabă, mi-a găr cu arați că le așa mă vada, mai bă, mai bă, că unii acă, că ei cuța, Tbilisi Dinamo, da, din mă pe curta, s-a cartelă și eu. Da? Și mă vei cală germania și... O, Vedeți, am pierdut rețeaua, cum a turnat, da? Inceptul de Istanbul. Istanbul. Telecom. Arcaia, da? Nu telebicul, da? Rezultatul unui zeu, ce unitate? Dar, Dima. Da, Istanbul, mi-a trebuit, ce am și eu, dacă cartul e are.
Nu catoli vor urmărească. Tu, asta se scrie în altă. Mai zitros, hale ucetesi. Hale ucetesi. Zei, ca pe Gustavo, hale ucetesi gida. Se ucetesi gida. Sunt ucetesi scen midis. Da, ac, unde ai jos? Ti Stefano da pe leșoris, tot am zola. Apa da mere baradona șoris. E s roțari, butas, ca e mauncea, ruha. Ca e ghe. Hartoia zinden. Haus. Perger mitcuia. Kibaton. Magași, ghetan. Hartoia zinden, perbu telecul auta. Uma plăzendonii. Mi s-a schida, mi s-a schida. Arta rauna, arta rauna. Arta rauna, arta rauna. Arta rauna, arta rauna. Kibaton. Oseti dan. Es dagwana hrtuis ubrom tsaiqvan sakartvelos nakrevs da qolaprem damit chven ertetobas gamonakha dabkhazetan da. Nu e khla. Chven ertameshi ak vidzivat, kho? 300 gujiravs es ro qaratskhelias ojakhistvis bevri gaigua gaketebuni mamavisistvis. Va kho gutas, kho banu, kho da es rasakirvelia. Imasat mă vitrot rău, cu alt fel, i-am chidat obliga achetos, cartelii mă mai altă obiști. O istorie, da, e sa, ce li se dinre, e sa, ce li se dinre, da, mi bad, da, asta au luat. Și mă pe putere, un așei, tu cu alt fel, se ulea. Da, o leșit, am așei, mă așei, mă așei, mă așei, mă așei, mă așei, mă Cartonul de ipnă trebuie să la cala multe ea, dar unde au surut, mă gândesc. Ara, e tira. Ce-mi s-o da Silvi și... Da, e mă și ara o trebuie, mă, să le magrebi, mă grea. Cam zilogă ăsta, ce am și cartonul, ca să-i înțelegi. Amitom, ho, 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 ho
Unde a fost Mihădeu? Ați fost Mihădeu? Da, e ce rău. Nu disi da cuna, dar s-a zicat rău, da. Am gândit, dar s-a zicat rău, că era pe la șeteva și mă ușe. Da, acela e hutitor să gândi. Da, era, huti puti mă ușe, da, ucari e că ai pe cunită mașin. Ce era danțoile lui, ca utcune, ciocăli, ai că... O, ara, uite, asta pare acolo, uite, ușe. Dacă vor să ați ori, ce eu lebi, ai liuă puni, da, asta mă și zi. Sau uite, nu, ce e dar cator pe utele, da, e că e nebine, da, ca țoar și otcă, ca ții, ar ga ușe. Asta pare acolo, uite, oritmul mi caute, spune, la tuci. Oritorii da, ista mai scurt toate acelea acolo. Da, nu vii tu, am trainers, mi-i spuneți, ertătii se ia macai. Da, e bine. Fel mortele, tu arăți. Da, scuva, da, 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 Pai zile, dar pe multe zis, ce mă că mai zi, halte, carmi, tornele aici, e român, mă ți zis pe multe, dar nu ce trebuie. Românul mă zi, ce trebuie, da, aia are, da, este tradiție, cum e, da, zile, cum e, da. Aia este fericit, este una, e pus, a catărușit, da. E hra, este, e acum, arăța, e ceva. S-a întâmplat, arăța, e ceva. I se, are aduile. Baton. Ne bismeri pe multe ori. Nu ai momi cu anetism, momi cu anetism. Puli are, da, pul și ftia. Milion de zei ftie, dacă e cu alți călere. Dacă e cu alți călere. Milion de zei ftie. Da, mi tot ravit se. Mi ce bo, ce nu mă vol tău, ce nu mă cartul pe multele bo. Mertva, milioane mi gașo uiot, miliarde mi gașo uiot. Da, am uit, că te rog să-ți dai mare, ersați Esat se dava na pe voda mrtidan ako radoara chven akha age rasat saubrot mutas kho kide ertkhel patara sagolebas vazlet imat aige tu tu mouli tavs bavo tu tavdadebuli ikrebi tu ibzoleb აი თუ იცხოვრებ, რამდენი ჩვენი, რამდენი თქვენი მეგობარი, თქვენი პლეადის, წინა პლეადების მართლა ვარცხლავება დაბადებული ფეხბურთელებმა, კეიტაცა რაღაცისულელებმა, მოძაც და კაიგე ისე ადრე წევიდნენ და ისეთი თავის ნიჭი ვერ გამოვი ხერეს რო ბიჭებო არ აგაქთ. იმიტომ რომ რა არის წინ ახლა რო უყურებ 14-15 წლამდე დაძლევენ მშობლები მიყავენ მოყვებიან არიან უნდათ ფეხბურთელი გამოვიდეს, მაგრამ ის საიდუმლეობა ფეხბურთის გაიგე მერე კერო იწება 15 წლის მერე უკვე პროფესიონალში მანამდე სულ ყველაზე მოყვარულები არიან. ხო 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 და ის საიდუმლეობა ჩვენ მანუჩარ გამიმართა რომ თბილისის დინამოში შევხვევით თავი ამ დროს და იქ იქ კაჩალები იაკუშინები ხო რა ვიცი ჯორდანია და მერე ბოლოს ჩოხერი ხო ხო და იქ ძალამუდებურად ბიჭო აი ეგრე ვიღაც ორია პაიჭაძე სულიტრიალებდა სულ არა იქ სურათი პირველ რომ შეხვიდოდი ორია პაიჭაძის სურათს შეხუტებოდი პირველად ხუთას ასე არის ხო და ოღობერიძე ვასა ოღობერიძე თუ გინდა პირე ვიდა რა ვიცი თუ გინდა ვინარა რომელი ერთზე შეიძლება თბილისის დინამოში თქვათ რომ მაგალითი არ იყოს ჩვენი მომავალი თაობისთვის ხო ხო და ეხლა ამიტომ მერტის გალობით უსურვოთ ჩვენ ჩემპიონატს კაი ფეხბურთი და ევროპაზე ეს ევროპა ქართველები შეუძლია აი არავიძე შეუძლია აი ფეხბურთი და მაგალითი არის ხო შეფარცხერია რომელმაც ხო კაცს წარმოშობა ქართული ფეხბურთი და მიბაჟონ რა ხიჩას და ხიჩას თუ შეუძლია ქართველია და შეუძლია ფეხბურთის თამაში კარგად ჩვენ ქართველებსა და რაღაცებს უნდა შეძლონ. ეიღო მაგალითი, გადაიღო მისგან კაი, კაიგე აბაიოთი, აბა აი მურთაზა სულიძახის, კაიგე მურთაზა სულიძახის და აქ შემჩნეული ყველაზე მთავარი რაცაა, ბიჭო, კაიგე ჩემზე უკეთესი, კაიგე თუა გახსნილი ვინმე კაიგე, ოდნა 1% თუ ოჭერი პასაზრებს. ხო, კი, მაგრამ კაიგე, ნუ ეს მაინც რა. დიდი პლუსია, ბიჭო, ჩემზე კაიგი და გუნც ვაგებიებთ.
ერთი არ ამურდას ეროვნული ჩემპიონატის ფეხბურთელი არა წელს სამადალი ეხლა კი ბიჭო თან ერთი ზედმეც აი ზედმეც რამეც მოედანზე მუტას ეროვნული ჩემპიონატის ფეხბურთელი მომდა იცოდეს რომ მაგათაც დააკვირდებიან ევროპიდან აბა რა უკე ბიჭო უკე რო იცოდეთ ხო აუ там საქართველოში ქართველი გამოჩნდა ვიღაცა ო ჩამოვიყარი ხო ეხლა შახტიორმა დონეცკის შახტიორმა ქართველი არ დაფაცა გოჩალაიშვილი არის ბატონო წეიყარებენ ახლა ხო გეიგუძა საქართველოში ფეხბურთვა ხო მინარ წეიყარდა დი სტეფანოს უთქია შენ და ჩემთან არისო ქართული სიცხლიო ხო ბატონო საქართველო ნებისმიერი სახეობა სპორტის კი მუტაც მაგაში ქართველები არიან იყვნენ ძორი და თავმოყარე ხალხი. ო, ბაკურიანში მსოფლიო ჩემპიონატი მიდის რა. რა ზე ლაპარაკიდო ხა ქართველები და ხელამურებში და ну этот этиеро вичебо ეროვნულ ჩემპიონატის გმირებო საჯებო ა ცნელებო ყველა ყველას კარგი საჯები ყველა დაულოცოთ ხო ბიციკლა და ფეხბურთელები ყიყრება იყო და ამიტომ ყველამ მიხვდეთ ეს რამეს რომ აუ მე ვიგე თამაში იაგუჩინოიცა და დაიო კი მეიგე მაგრამ გაჩნია გაიგე ხო ვისთან ითამაშებოდა როგორ მეიგეო ხანდახა შემთხვევით რომ მეიგებდი გაიგე შეგონია შემთხვევით აწე მეიგებთო გაიგე ეგრე გეტყოდა გაიგე ესე იგი მოგებაში უნდა დაგენახა ჯორდანო ხა ეს მიხეი მაინც რა იყო ეს ისრა ჯორდანია ჯოვიმა ჯორდანია იმას გეტყოდა ხანდახა რომ ასე რა წედა ხერ დასადეგავა თუაი მეჭებზე გარბო და ყველა უეჭველი გაშობილი იყო ხო ანდრი დიმიტრიჩი ბიჭო ისეთი თეორიაც და იმას შეხარ მოგიწია მაგრამ არ მომიტოზა ზაგერკი და სად გამონახა ეგი იმაში 20 კილოზე მეტი ფეხბურთელი მეიგინე ეგი რომ ახლა ვიდრესთან მიგეყვან ამაერ ფეხბურთელი სადაც ვიცი შენ შეეთქოდეს აიგები რომ იგი ჯანიანი და ხო და ეს მოჭიდავე საიდან მოიყვანე ხო ძალიან მაგარი ისერე მისტებაც მაგალითი გვაჩვენეს რო შეიძლება რა ფეხბურთელი ხო წამოვიდა და შეხედე დაგერა ბრავო და ჩემპიონი ლიდერებში ყოფნა და მოგებების ხორებაო და მარა რა არის ცი მუთა ჩვენი აზრით ბიჭო აი რეგბი ხო მაინც ორი სახეთა ბიჭო და ქართველებს სირბილიც კაი ქონდა და ჭიდაობა ხო ჭიდაობა და ახლა მურთი და ლელო ბაბუაჩები თამაშობდა ბაბუაჩები ჭიდაობა ამიტომ აი რეგბმა კაი მაგალითი მიცა ფერმუ არა და ჩვენ პერიოდში გურდას გახსოვს რეგბის ბურთი დათავაჟოთ ფერმუს ой го гапсовш шеро батуши бутелები ყავდა და იცი რა პრობლემა რა პრობლემიჩი ე ბოშები და თამაშ რეგბი ესე ბუტი ხალი გადახდებოდა და ამაში სუსტარზე იყო სტუფალებში იყო და ტექნიკაზე და გაიგე ესე იგი კაია რო ახლა გუშინ წი კიდე ეგერ ისტორი თქვა ბაგურიანში აგერ კიდე მოჭიდავა დაგლიჯეს კი და დღეს კალათბურთია დღეს დღევივე დღეს კალათბურთია და რა კალათბურთელი ბაგურიანში უნდა მოვიგოთ ხო რა კალათბურთი მე უდემში ავთამაშე და უშო ჩვენ სპორტს ისვლა ხო და ეხლა ვერ მიტყვი ახლა შემთხვევით ვამბობ საქართველოს ნებისმიერი სპორტის სახეობაზე კი ბატონო სპორტსმენები ყავდათ სოფლიოში არც ერთ ქვეყანას აპოლია. ხო და მე ახლა კიდე ერთხელ ის რო იყო თავიდან ხელმურჩი ცერთო ან საავდით. და მუჩა მოდი უსურვოთ ჩვენ ქართულ ფეხბურთელებს. კაი ჩემპიონატის დაწყება. წარმატება, კაი ჩემპიონატის დაწყება. და სიყვარულთან ერთად ხშირად მევიწვიოთ აკარე კაი ფეხბურთელები და ბუთა სულით არ დაეცრე და წერეულო გაუწიონ მოწერავე ევროპულ გუნდებს და მინდა გულშემატკივარს რომელიც მიყურებს ჩვენ და რომელიც უყურებს საერთოდ ქართულ ფეხბურთის გადაცემებს ყველას სხვა ქართველობას უსურვოთ და მერტვა ანუ უნდა შეიძლება კალათბურთით გესია რუსკი ფეხბურთელებმა სხვა ქვეყნის ფეხბურთელებ ქვეყნებ არ აყავს უკეთესი ფეხბურთელები ქართველებზე კი ბატონო კი რა თაკი ეს დამკიცებული გვაქვს დამკიცებული გვაქვს ამიტომ დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე ალისტრატოვიჩ და ეროვნული ჩემპიონატის კიდე კაი თამაშების ყურებით კი ბატონო